გამარჯობა. კეთილი იყო შენი მოსვლა ფიქრეთ. გმადლობ. გავიგე, საღამოს საწოლეს მოაკითხავ. ასეა? საწოლეს მოვაკითხავ ფიქრეთ. მეგობარო, წარსულში ხომ კაპიტანი იყავით. იმაზე საუბრობთ, როგორ აპირებს თავისუფლად იცხოვროს მას შემდეგ, რაც ყველას თვალწინ ადამიანს ესვრის. როგორ? იქნებს საცოლე ვინმე სხვა წამოიყვანოს. ამიხსნით რა ხდება? მეც ამის მიხედვით ვიმოქმედებ და ზეინებს აქ მშვიდად გამოვუშვებ. ადამი ხომ იცი, რომელმაც ბიძია გადაარჩინა. ჩვენს მხარეს გადმოვიდა. როცა ქაანი მოვა, ჩათვლის რომ მისი კაცია. ყველაფერი ძალიან მარტივია. ძალიან. რა ხალხია. ამას შენ ამბობ? ქორწილის დღეს იმამრის თვითმკვლელობა შენ არ მოაწყვე? კარგი, დეტალებს ნუ ჩავუღრმავდებით. ეს საქმე ისედაც ჩარჩოებს გასცდა. დამლა უკვე ყველაფერს მიხვდა. იაუზი როდის გამოგვეცხადება, ეს მხოლოდ დროის საკითხია. ვიღაც უნდა მოკვდეს ფიქრეთ, ან ჩვენგან, ან მათგან. ეს გახსოვდეს. ტყვია გასროლისთვის მზად არის. ტაქტიკა უნდა შევცვალოთ. ეს რას ნიშნავს? დაო. ფიქრეთის და ისკანდერის ომის შუაგულში დარჩენა არ ღირს. უკვე ცენტრში ვართ, ბიძია და აშკარა ვის მხარეს. ტაქტიკას არ შევიცვლით. ძმა მართალია. მეც ჩემი გეგმა მაქვს. იარაღი მომეცით და ეს საკმარისია. რომელ გეგმაზეა საუბარი? მამის მკვლელთან ერთ სახლში მე ვცხოვრობ. ეს ყველა მიცის. ჩემი გრძნობების დამალვა აღარ მინდა. ადამიანი, რომლის გამოც ყველაფერზე თვალი დავხუჭე, მატყუებდა და ამისთვის პასუხს აგებს. ერთი წუთით, მოიცადე დამლა. ფიქრეთის მოკლა გინდა? აიღე და ეს როლე ვისაც გინდა. მე შენ გვერდით ვარ. ვერავინ ვერაფერს დაგიშავებს. შენის როლე. დანარჩენს კი მე მივხედავ. დაო, სულ გაგიჟდნენ. რამე უთხარი. მიდი. შენ არ თქვი, რომ ტყვია გასროლისთვის მზად არის. ყველა იმას გააკეთებს, რაც საჭიროა. ძალიან მიხარია, დაიგო. იმედია, ახლა ყველაფერი ისე იქნება, როგორც შენ გინდა. ჩემი და იევუზის სიტუაცია ხომ იცი, მაგრამ მოვალთ და ბედნიერებას გისურვებთ. მეც გოცნი. ლეილა, ეს ბედნიერი ვინ არის? ჩემმა დამ და ხალილ იბრაჰიმა გადაწყვიტეს ისევ დაქორწინდნენ. რას ამბობ? ასეთ უნდა ყოფილიყო. ქაანი და ჩემი და ერთმანეთს საერთოდ არ შეეფერებიან. არჩევანის ისტორიაზე არ გეკამათები. მაგრამ ისკანდერის მეშინია. მაშინ ისკანდერმა თავისი სიტყვა შეასრულოს და ნედიმე და დამლა დააჯერინოს. მაშინ ბედნიერები ვიქნებით. ხო, მცირედი სიხარულია, მაგრამ დროებით არ აუშევს. წავალ ისკანდერს ავაქეზებ. მიდი. ახლა სად მიდის? სად უნდა მიდიოდეს? ალბათ ბავშვების სანახავად. ბავშვები ძალიან ბედნიერები არიან. ზეინები ხალილ იბრაჰიმს ცოლად მიყვება. ხალილ იბრაჰიმი ნამდვილი ლომია. ნამდვილად ასეა. მე ჩევნიშნე. ადამიანმა ასე უნდა დაიცვას ის, ვინც უყვარს.
და ისევ ფიქრეთის თემამდე მივედით. ჯერ არ მივსულვართ. ჯერ დედამისი და ცოლი ციხეში ჩასვან. მერე მისი ჯერიც დადგება. აი ნახავთ. შენი და ამჯერად სად მიდის? ისკანდერთან, გამზე მოიმიზეზა. რას ამბობ შვილო? დამშვიდდი ბიძია წავიდეს, ნუ ჩაერევი. როცა ეუბნები არ გააკეთო, მაინც სპეციალურად აკეთებს. მაგ ისკანდერს ერთხელაც ძალიან მაგრად ვცემ. კარგი. შეიძლება შემოვიდეთ, კაპიტანო. ჯანმრთელობას გისურვებთ. თვალი არ გეცეთ. უცხომ რომ დაგინახოთ, იფიქრებს, ქვა მოგხვდათ და არატყვია. შეიძლება? გთხოვთ. ზოგჯერ ქვა ატყვიაზე უფრო მტკივნეულია მოსა. გააჩნია დარტყმას ვისგან მიიღებ. თავარი ეს არის, მართალი ხართ, კაპიტანო. როგორც წესი ავადმყოფთან ვიზიტი ხანმოკლეა. რასთან დაკავშირებით მოხვედით? თემაზე გადადი. კაპიტანო, დასაწყისისთვის გეტყვით, რომ ყველაფერი რიგზი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით არავინ მოსულა. ფულის დაკარგვის გამო არავის დაუწუწუნია. ყოჩახ, რაც მოგამდეთ უსაფრთხოდა, ხვალ რომ მთხოვოთ გაჩვენოთ, გეფიცებით არც კი ვიცი სად არის. რას ნიშნავს არ იცი მუსა? არა, ზოგადად კი ვიცი, მაგრამ კონკრეტული ადგილი ჩემმა ძმამ იცის. გასაგებია. თავი დაიზღვიეთ. ყოჩახ. ყოჩახ, კაპიტანო, რადგან ამაზე საუბარი დავიწყეთ, მინდა რაღაც დავამატო. ტრანსპორტირების დროს შეიძლება გარკვეული დანაკარგები იყო, შეიძლება სულ ცოტა აკლდეს. მინდოდა ახლავე მეთქვა. ადგილზე დააბრუნებ ყველაფერს, რაც აიღე. ამიტომ ნუ გენიოსობ. კაპიტანო, ჩვენი სიცოცხლე საფრთხეში ჩავიგდეთ, რომელ ფულს ამბობ. უბრალოდ იაჰიას უნდოდა გაეგო ამის შესახებ ვინ იცის. თქვენ შესახებ ვიცი მე და ადამიანებმა ვისაც ვენდობი. თუ რამე მოხდება, არიან ადამიანები, ვინც ამ ფულს მოაკითხავენ. გასაგებია? მაშინ შეიძლება ითქვას, რომ თქვენი თავიც დაგიწვევიათ, კაპიტანო. როგორც უკვე გვითხრით, ვიზიტი ხანმოკლე უნდა იყოს. უკვე წავალთ, კაპიტანო, წავალთ. ანკეს ისე ჩავეჭიდებით, რომ ეჭვი არ გამოვიწვიოთ. თქვენი შემდეგი ბრძანება რა იქნება, კაპიტანო? ჩემი ბრძანება არ მოკვდეთ. ნუ გეშინია. ბრძანება მთავარია. მოგვიწევს ვიცოცხლოთ იაჰია. თქვენის ნებართვით, კაპიტანო. ამათ აქ რა უნდათ? აი, დალი. შიერი იქნებოდი და ცუდად ამიტომ გახდი. ბიძია, მე გეუბნები, რომ ხალილ იბრაჰიმმა მიმატოვა. შენ კი საჭმელზე ლაპარაკობ. ამაზე მოგვიანებით ვილაპარაკოთ, შვილო. ჯერ საავადმყოფოდან გავიდეთ. სახლში წაგიყვან და წავალ ხალილ იბრაჰიმს დაველაპარაკები. სალაპარაკო არაფერია, ბიძია. პირდაპირ მითხრა, რომ ზეინებს ირჩევს. ვაიძულო ხალილ იბრაჰიმს შემიყვაროს. ყოჩახ, შვილო. ყოველთვის ასეთი იყავი. დანარჩენს მნიშვნელობა არ აქვს. ახლა დაისვენე. ერთი საქმე მაქვს დაბრუნდები, სანამ წვეთოვანი ჩამოიცლება. კარგი? დროებით. კარგი. კარგი. დეტალები ჯერ არ ვიცი, მაგრამ ამ საღამოს ხალილ იბრაჰიმი ზეინებზე ნიშნობას გამოაცხადებს. რა მამაცი ყოფილა. პირდაპირ გვეუბნება, მოდით და მომკალითო. თუ შენი მხრიდან შევხედავთ ასია, მაგრამ ასევე ვინც წავა, მოკლავენ. რას აპირებს ძმაო შერიფ? ისე არ მოხდება, როგორც ხალილ იბრაჰიმს უნდა. ამ ბიჭს ხელში ჩავიგდებთ, ვაწამებთ და ვაიძულებთ ალაპარაკდეს. ქანი და ზეინაბი კი დაქორწინდებიან. შერიფ, იქნება ჯობია ოჯახი დავანაწევროთ. ნედიმეს დაკავებით. ეს შენი საქმეა, ისკანდერ. მე თუ ვთქვი, ესე იგი, ასეც იქნება.
მამა შენს ყველაფერზე გულახდილად დაველაპარაკები გამზე. ჯერ რაზე არ გილაპარაკია. ისკანდარი ჩემში ჯერ ისევ შენს მეგობარს ხედავს. ისე როგორც თქვენ სურვილებს, ცდილობს ჩემით სამომავლოდ გადადოს. ამაზე უკვე გელაპარაკე. ბეტყვი, ისკანდერ, თუ ნედიმე და დამლა ციხეში იქნებიან, მე მთელი ცხოვრება შენ გვერდით ვიქნები. აიშე, ხედავ მამა ჩემთან ფლირტი გაქვს. არ მინდა ჩავერიო, მაგრამ არ შეგიძლია ზეინებივით ჯერ სიტყვა მისცე და შემდეგ უარი თქვა. ახლავე გაფრთხილებ. ჩემ სიტყვაზე უარს არასდროს ვამბობ. შემიძლია ისკანდერ შვილებიც კი გავუჩინო. აბსოლუტურად სერიოზულად ვამბობ. ყველაფერზე თანახმავარ. აიშე მოვიდა? რატომ არ მითხარი? სტუმრები გყავდნენ, მამა. გადავწყვეტე არ შემეწუხებინე. აიშეზე მნიშვნელოვანი სტუმარი არ მყავს. როგორც ყოველთვის ძალიან თავაზიანი ხართ. ყავა მოგვიტანე გამზე. რა თქმა უნდა, მამა. არ მქონდა შესაძლებლობა მეთქვა, მაგრამ ჩემი აზრით, ყველაზე ძალიან შენი თავაზიანობა მომეწონა. იმის გათვალისწინებით, რომ მთელი ცხოვრება პირქუშ ადამიანებთან გავატარე, ძალიან დადებითად იმოქმედა. ჩემთვის შენც დადებითად მოქმედებ. მინდა იცოდე. გვერდით ისეთი ქალი მჭირდება, რომელმაც იცის რა უნდა. ახლა შეგიძლია მთხოვო რაც გინდა. მაშინ დამლასა და ნედიმეთი დავიწყოთ. მათთან დაკავშირებით გეგმა მაქვს. ციხეში აღმოჩნდებიან. მაგრამ ამჯერად ერთმა ადამიანმა სხვა გეგმა შეადგინა. დეტალებს გავიგებ და იმის მიხედვით ვიმოქმედებ. ჩემი აზრით შეხვედრა რესტორანში შედგება. არ ვიცი იქ ვინ იქნება, მაგრამ ზეინებმა ლეილას დაურეკა და უთხრა იავუსთან ერთად მივიდეს. ფიქრეთით წავა? თუ სადილზე იავუზი იქნება, შეიძლება ფიქრეთმა წასვლა არ მოინდომოს. მაგრამ შემიძლია ესეც გავიგო. მათთან სახლში მივალ, ბავშვების სანახავად. თუ გინდა. გაიგე. დიახ და შემდეგ თუ ჩემთან დაბრუნდები, ამაღამ მარტო დავრჩებით. ეძებე, მიდი. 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 ნახე რამე. დაამთავრე? მერტო ჩემო. მობრძანდით. მადლობ. დაუთი არ არის? არა. კარგია, მასთან არც მოსულ ვართ. ხალილ იბრაჰიმი აქ არის? დიახ, აქ არის. ნახავ თავისუფალია თუ არა. კარგი. დაინახე, ტრუსიკამდე შეგვამოწმეს. კითხვების დაგვისვეს. ხედავ სტუმრებს როგორ უნდა შეხვდე? ნახე, ძმაო, ნახე. რატომ მოვიდნენ? ახლავე გავიგებთ. უთხარი შემოვიდნენ ედანურ. კარგი. ამ ძმების ნდობა არ შეიძლება. კაპიტანმა ფული მისცა, ჩვენ კი არ ვიცით როგორ წამოვიღებთ. სანამ არ მომკვდები ფულს არ მიითვისებენ, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩემი მოკვლის მსურველების მთელი რიგი დგას, არაფერი გამოუვა ძმაო. გთხოვთ. გამარჯობა. გამარჯობა, მოგზანდით. მადლობ, შეიძლება? შეიძლება? გთხოვთ. დიახ. რა მოგართვათ? ჩაის დავლევთ. არა ძმაო? დიახ, თუ შეიძლება. ახლავე. ახლა კაპიტნისგან მოვდივართ. მართლა? ჩვენ ქალაქის ყველაზე მნიშვნელოვან ადამიანს რაღაც შეემთხვა და არ შეიძლებოდა არ გვენახა. ხომ ასეა, იაჰია? კაპიტანი თავს როგორ გრძნობს, კარგად? დიახ, დიახ. რომ არ გწოდნო და დაჭრილი იყო, ვერც მიხვდებოდით, რომ ტყვია მოხდა. კარგია.
როგორ მოვიქცეთ, ჰალილ იბრაჰიმ? პირდაპირ ვისაუბროთ თუ შორიდან მოვუაროთ? ჩემი საყვარელი საუბრის სტილი პირდაპირობაა. ხომ გითხარი იაჰია, ჰალილ იბრაჰიმს მოვეწონებით. მაშინ საქმეზე გადავალ ძმაო. გადადი. მოკლედ ჰალილ იბრაჰიმ კაპიტანმა თამაში მოიგონა და ამ თამაშში ყველა გამოგვიყენა. შენ წახვედი და ფული მოიპარე. შემდეგ ჩვენ მივედით. ეს ფული წამოვიღეთ და ახლა ვმალავთ. ამ მომენტამდე პრობლემა არ ყოფილა. ადამიანები, რომლებიც ფულის წამოღებისას მოვკალით, ენვერის ხალხი იყო. დღეს თუ არა ხვალ ენვერი მიხვდება, რომ ამ საქმეში ჩვენი ხელი ურევია. ხომ გესმის? იაჰიას იმის თქმა უნდა, რომ თუ ვინმე უნდა გაისროლოს, მაშინ პირველი ჩვენ ვიქნებით. გთავაზობთ გავერთიანდეთ და იცოდნენ, რომ არ უნდა გვესროლონ. ასე არ არის იაჰია? დიახ. მართალს ამბობთ. ენვერი ფულს უკვე ეძებს, მაგრამ უფრო მთავარი ამ ფულის მფლობელია, შერიფი. საცხოვრობს ეგ შერიფი. რამდენი დაცვის წევრი ხავს? გაიგეთ ყველაფერი, რაც შესაძლებელია. სასახლეც მე გამოვკრავ. გაიგონე, იაჰია? ამბობს თუ საჭირო იქნება, მე მოვკვდები თქვენ კი იმის დაცვა გააგრძელეთ, რაც მოგამდესო. სწორად გავიგე არა? წერტილი. მართლა ვერ ხვდები იმ რესტორანში რას აკეთებ. ჩემი აზრით გართან ისედაც ბევრი ხალხი დგას. სისულელეს ნუ ამბობენ ვერ. აქ საჭორაოდ არ მოსულ ვარ. გისმენდევთ? შერიფ ბეი. საავადმყოფოში ძმები ქიქები დავინახე. გავარკვიე ვისთან მივიდნენ გუშინ და დღესაც მაიორ მეჯნუნის სანახავად იყვნენ. მეჯნუნ. იქედან მოხოდი, საიდანაც საერთოდ არ ველოდი. ქიქას ფულს მხოლოდ გიჟით უმისცემდა. ამ ფულის დაბრუნება შეუძლებელია. იმ კაცს მეჯნუნი ქვია ისკანდერ. მისი პრობლემა ფულში არ მდგომარეობს. უნდა რომ დარტყმა მომაყენოს. ძალიან დაგვეხმარა დავუთ. ამ ძმებს ჰალილ იბრაჰიმთან კავშირი აქვთ? საავადმყოფოდან რესტორანში წავიდნენ. როგორც გავიგე, მაგრამ არ ვიცი რაზე ისაუბრეს. არ ვიცი. ჩემი აზრით ფულზე ისაუბრებდნენ. ჰალილ იბრაჰიმს მევჭირდები. ფულის გამო მათთან საქმეს არ დაიჭერდა. ხო, მართლა რაღაც გავიგე. ჰალილ იბრაჰიმმა შენი ძმის შვილი მიატოვა. ასეა? ასეა. ჰალილ იბრაჰიმთან დასაშორებლად უკეთეს დროს ვერ ვნახავ. უკეთესი დროც არსებობს. ჰალილ იბრაჰიმს ლანგრით მოგართმევ. ძმები ქიქები ჩემს მისამართს ეტყვიან. შენ კი შემატყობინებ როდის მოვა. ამის შემდეგ კი არავის ექნება ისეთი დიდი პრობლემა, როგორიც ჰალილ იბრაჰიმია. კაპიტანო? ახლა რაღაცო მოხოდინესიმ. თავის ქებაში არ ჩამითვალოთ, მაგრამ ჩემი ცოლი ძალიან გემრიელ ღვეზელებს აწყობს. თქვენს გარეშე ლუკმა არ გადამივა. ბიჭებთან ერთად შეჭამთ. უკვე გითხარი, რომ ყელში ხელს წაგავლებენ, ჰაერს გადაგიკეტავენ, შენ კი ღვეზელებზე ფიქრობ? მე თქვენზე ვფიქრობ, კაპიტანო. ღვეზელი უბრალოდ საბაბია. ასე არ გამოვა. წავედით. წამოდი, წამოდი. წამოდი და ეგ დატოვე. სად მივდივართ, კაპიტანო? შენთვის რა მნიშვნელობა აქვს? წამოდი. უпросо გაგესინჯათ მაინც. ჩემო ერთადერთებო. დედიკო ახლა ახალ ბიზნესს იწყებს. უკეთესი იქნება ამ ეტაპზე მამასთან თუ იქნებით. ცოტა ხნით. ყოველდღე მოგაკითხავთ ხოლმე. ყოველდღე მოსვლას ნუ დაპირდები. მერე რომ არ შეგრცხვეს. ხომ თქვი ახლა ცოტა დაკავებული ვარ, დედანედიმე.
კარგი, თქვენს ოთახში ადით. იმეცადინეთ. გასვლის წინ შემოგივლით, კარგი? კარგი. გაიქეცით. არ შემიძლია არ კითხო, აიშე. რა ბიზნესს გულისხმობდი? ჯერჯერობით დეტალებს არავის მომხელს, ზეინებ. შეიძლება ბოროტი თვალით შემოგხედონ. თან ჭორებსაც ვერიდებით. შვილო, ახლა თვითონ თქვი. ზეინებმაც ამიტომ მკითხა, რა ბიზნესს გულისხმობ. ისეთი რა უნდა გავაკეთოთ, თვალი რომ გეცეს. მოგიყვებით. ძალიან მალე. მოუთმილად გელოდებით. იმედი მაქვს ისეც არაფერს გააკეთებ, რაც ჩემს ძმის შვილებს გულს ადგენს. ჩემზე ნუ ფიქრობ. რაღაც გავიგე. გამზე საშუალებით ბეჭედი დაგიბრუნებია. ხო, ასე გამოვიდა. და ამის გამო, სხვები რთულ მდგომარეობაში არ აღმოჩნდებიან? დედა ნედიმე ან დამლა მაგალითად. არა, არ აღმოჩნდებით. შენ ისედაც ბევრი პრობლემა გაქვს. ჩემზე არ ინერვიულო. ესე იგი, შენ და ჰალილ იბრაჰიმი ისევ ერთად იქნებით? ვნახოთ, აიშე. არ ვჩქარობთ. მეგონა ჩქარობდით. როცა ლეილაც დაბადიჟე ვიფიქრე, რაღაც კარგი ხდებოდა. იავუსთან ცუდი ურთიერთობა აქვს და როცა ერთმანეთს ნახავენ, იქნებ გული მოულბეთ. თუ შენთვის პრობლემა არ არის, რა თქმა უნდა. არა. ახლა გეტყვი, რომ ლეილამ გადაწყვეტილება უკვე მიიღო. თავისი გზა აირჩია. ისიც ჩემთან ერთად იქნება. არ ვიცი იავუსთან მისი ურთიერთობა დალაგდება თუ არა. წყვილს შორის ნუ ჩადგები, შვილო. მე ზუსტად ამას ვამბობ. ლეილას იავუზი არ უყვარს. უყვარს თუ არა, მათი საქმეა. შენ ნუ ჩაერევი. საბოლოოდ დამნაშავე შენ აღმოჩნდები. მართალს ამბობ, ყოველთვის ასე ხდება. თუ სათქმელი სხვა არაფერი გაქვთ? საღამოს ერთ ადგილზე ვარ მიწვეული. ძავალ მომზადება უნდა მოვასწრო. ალბათ იმიტომ ამბობ, რომ მკითხოთ სად. დაივიწყეთ, რომ ფიქრეთი გაიგებს და პრობლემები დაიწყება. წინასწარ გილოცავ, ზეინებ. გმადლობ. მერთო ჩემო. ვის გულისხმობდა? ვის უნდა გულისხმობდეს? ისკანდერს. ახლა წავა და ისკანდერს თქვენი სადილის შესახებ მოუყვება. ჰალილ იბრაჰიმმა თქვა, რომ ვინც არ უნდა, ჰალილ იბრაჰიმმა თქვა, არავის არაფერს უმალავთო. ნედიმე. გისმენ. შენ მარძალმა მითხრა, რომ საღამოს სტუმრები გვეყოლება და მოვემზადოთ. არა, აიშეს მსგავსი არაფერი უთქვამს. რომელი სტუმრები? საიდან მოიგონა? ყოფილი რძალი არა, ახალი. დამლა ჯერ კიდევ ვერ მიიღე. რა სტუმრები? დედა და ბიძა. ძმა ფიქრეთმა იცის? სამზარეულოში მითითებები მოგცა და ფიქრეთთან წავიდა. ჩემთვის უნდა გეთქვა, სანამ დაპატიჟებდი დამლა. რატომ სხვა საქმე გაქვს? არ ვიცი, შეგვეძლო ზეინებთან წავსულიყავით. ჩემი ძმა დაპატიჟეს. შენ არაფერი გითქვამს, ამიტომ ჩავთვალე, რომ არ წავიდოდით. გადავწყვიტე ჩვენთან მოგვეწვია. დედა და ბიძა არ შეიძლება? არა, რატომაც არა, მოვიდნენ. დედა შენისთვის უკეთესი იქნება, გარემოს გამოიცვლის. მეც ასე ვიფიქრე. დედას უთხარი მომზადება დაიწყონ. ვუთხარი, იციან. ხო მართლა, დამლა. ბიძა შენის დანახვა არ მინდა, ეს ხომ იცი? სერიოზულად ნუ ახიქვამ. შეიძლება ბევრს ლაპარაკობს იმუქრება, მაგრამ ზიანს არავის მიაყენებს. უკვე მთელს საგვარეულოს საუნო, მაგრამ კარგი. სახლში შევალ, რამე ხომ არ გინდა? არა საყვარელო, გმადლობ. არაფერს. შოთა ახლავე სანადირო სახლში მოდი. ესმა, დედემი დღეს აქ იყო? არა. დიდემს რადგან მკითხულობ? უბრალოდ. მინდოდა რაღაც მეკითხა, მაგრამ არ მიპასუხა. მე მკითხე, გიპასუხებ. მე ის ვიცი, რაზეც დიდემს წარმოდგენა არ აქვს.
ჰალილ იბრაჰიმს დაშორდა. მართალია? დიახ, მართალია, დაშორდნენ. ესე იგი, მართლა სხვა გეგმები აქვთ. კარგი, მაშინ ერთ კითხვას მეც დაგისვამ და მიპასუხე. ზეინებმა მიგატოვა? ჩუმადესმა. პასუხი მივიღე. როგორც ჩანს, პრობლემები გაქვთ. რამე უფრო ძლიერ სასმელს გამოგიგზავნით. მომისმინე ესმა. მე ვერავინ მიმატოვებს. შენს მეგობარ ზეინებს გადაეცი, რომ ასე არ დამთავრდება. გასაგებია? კან. ხელი გამიშვი. კან. გასაგებია? კან, ხელი გაუშვი, რასაკეთებ? წამოდი ესმა. ბოდიშ გიხდი. ბოდიში ესმა, კანი გაღიზიანებულია, მომხდარს ვერ ურიგდება. ხო? ნახავ ზეინეფის და ჰალილ იბრაჰიმის ქორწინებას როგორ შეურიგდება. იდიოტი. გისმენ ესმა. ყველაზე სწორი გადაწყვეტილება შენს ცხოვრებაში ამ არანორმალურ ქანთან დაშორება იყო. რამე ცუდი მოხდა? ბატონი ჩემს კაფეშია და წყობიდან გამოვიდა. უარესი ელის. ყურადღებას ნუ მიაქცევ. მის მუქარებს არ მოусმინო. არა. მამამისი ზურგს უკან რომ არ იმალებოდეს, ძვლებს დავუმტვრევდი. მაგრამ კარგი. იმედი მაქვს შენი მომავალი ქმარი ამას ჩემს მაგივრად იზამს. ესმა, საღამოს თუ თავისუფალი ხარ რესტორანში მოდი და ჰალილ იბრაჰიმს ეს თვითონ უთხარი. ვეტყვი. კარგი. საღამოს შევხვდებით. კარგი გელოდები. დროებით. ნედავ ესმას ოჯახმა ქააშკუა ასწავლოს, იმისთვის რომ სიძემ მთელი ყურადღება შენზე გადმოიტანოს. ისე ამბობ თითქოს ძალიან მშვიდი სიძე გყავდეს. საომარს მაინც იპოვის, ხომ იცი? ასეთი კაცები გვიყვარს. რას ვიზამთ? ვფიქრობ, პრობლემა ჩვენშია. მეც ასე ვფიქრობ. მაგრამ ერთი რამ არ მესმის. ყველას უზარმაზარი ბეჭედი აქვს. შენმა კი უბრალოდ ნიშნობის ბეჭედი შეარჩია. პატიოსნად ნაშოვნი ფულით იყიდა ელიფ. ჩემთვის ეს ბეჭედი ყველაზე მნიშვნელოვანია. მოდი, ვნახო, წაიკითხე რა წერია. ზეინებ. ნარგიზი და მეთათი აქ უმიზედოდ არ მოვლენ შოთა. ჯერ გუშინ არ იყვნენ ფიქრეთბეი. უნდა დურსუნის შესახებ დამლას თანდასწრებით მითხრან, რთულ მდგომარეობაში რომ აღმოჩნდე. თუ მსგავსი რამ მოხდება, მეთათს აქ მოვათრევ და ტვინს გავასხმევინებ. მოაზვიადებ შოთა. მეთათი გამოიყვანე, მანქანაში ჩასვი და აქედან გაუშვი. ნარგიზს ვეტყვი, რომ თუ არ დამშვიდდება, შემდეგი მისი ვაჟი იქნება. თუ ასეთი რამაც ყოფს. ფიქრეთბეი, იქნებ ჯობია ეს ახლავე გავაკეთოთ. ჰალილ იბრაჰიმი დღეს იავუს გააფრთხილებს. ესვრიან? ამ შენი სროლით სულ გაგიჟდი? რატომ არ გესმის, ისედაც ბევრი მტერი გვყავს. იავუს რატომ უნდა ვესროლოთ? კარგი, მაშინ დაგელოდებით ფიქრეთბეი. დამელოდე. იარაღით ვერავინ შემოვა, დაცვა უკვე გავაფრთხილე. თუ ქანიან რომელიმე მათგანი მოვა იარაღს შენ გთხოვენ. ეგ ხალხი ეცდება რამე მოიმოქმედონ. დღეს აქ ვერავინ ვერაფერს იზამსადებ. თუ იარაღს მოგთხოვენ, უთხარი რომ მანქანაში გაქვს. გარეთ გავიდე, შენ კი გააკეთებ რაც საჭიროა და მამამისის სახლთან დატოვებ. გასაგებია? მამამისის სახლთან. არ ინერვიულო ძმაო, როგორც მეტყვი ისე იქნება.
მე წავალ ძმაო. რა ხდება? ადემ საუხსენი რაც უნდა გააკეთოს. თან შევამოწმებთ და ზადაც ვიქნებით თუ ადემის იმედად მოვლენ. ძმაო, არ მინდა საღამოს რამე მოხდეს. კარგი ძმაო, უკვე ვუთხარი. არ დაუშვებ დღეს ბედნიერება ვინმემ ჩაგვიშალოს. კარგი? ასე შენ გინდა თუ ედამ გიბრძანა არ ვიცი, მაგრამ დიდი მადლობა. სემა, ძალიან მიხარია რომ ხალილ იბრაჰიმი და ზეინები შერიგდნენ. მაგრამ მეორეს მხრივ, დიდემი ძალიან ცუდად გახდა. დავუდმა საავადმყოფოში წაიყვანა. შემეცოდა. ხომ არ დავურეკო? და რა უნდა უთხრა ედანურ? ეტყვი რომ ხალილ იბრაჰიმის და ზეინების შერიგებას აღნიშნავდა? დაპატიჟებ? გინდა რომ მხოლოდ შენმა ახლობლებმა იცოცხლონ, დანარჩენები კი მოკვდნენ, არა? წინააღმდეგი არ ვარ. და კიდევ, თვითონ მითხრა რომ ხალილ იბრაჰიმთან ლაპარაკი უნდოდა. ვუთხარი სახლში არ არის მეთქი, მაგრამ არაფერი ესმის. დარწმუნებული ვარ უნდა და ყველას თანდასწრებით ესაუბრათ. და ხალილ იბრაჰიმი რთულ მდგომარეობაში ჩაეგდო. ეთქვა რომ უყვარს. რა თქმა უნდა გული წაუვიდა. მოისმინე რომ ზეინები უყვარს. შენი გრძნობები როდის წაშალე? არ წამიშლია ძვირფასო. დროთა განმავლობაში ხუნდება. არენერვიულო საყვარელო მალე ამაზე ოღუზი იზრუნებს. ღმერთო, შენი დიაგნოზი გასაგებია. კრების გარეშე ცხოვრება არ შეგიძლია. ჩვენთან ასეა ედაჰანიმ. მუსა, კეთილი იყო შენი მოსვლა ისკანდერ. გმადლობ. მიხარია თქვენი ნახვა, მაგრამ რა საჭიროა რომ გვამოწმებთ და იარაღს ეძებთ? ეს ყველაფერი იაჰია მოიგონა. სხვაგან ნახავს და თვითონაც იგივე საკეთებს. ჩემი შემოწმებაც კი მოინდომა. აპატიე. მაგრამ მე რატომ მამოწმებს ვერ მივხვდი. სხვას თუ შევამოწმებთ და შენ არა, გამოვა რომ შენ გენდობით, სხვას კი არა, მაგრამ ჩვენ არავის ვენდობით. ასეთი პროფესია გვაქვს. ამიტომ არავის განვასხვავებთ. ხომ გესმით? გთხოვთ. ეს კარგია, მაგრამ გადავწყვიტე გაგაფრთხილოთ. იმისთვის რომ სხვებმა არ იფიქრონ, ვითომ გეშინიათ. იაჰია, შენ გამო ყველა იფიქრებს, რომ ჩვენ გვეშინია? ბიჭებს უთხარი რომ იარაღი დაურიგონ და ისე შემოუშვან. გასაგებია? ძმო, ვიცი ერთი პისტოლეტი რა ღირს. ყველა აქ მომსვლელს იარაღი უნდა დაურიგოთ? ხომ არ ვჩუქნით? წასვლისას გამოვართმევთ. თუ ჩვენს ავტორიტეტზე ისკანდერი ლაპარაკობს, ყველამ შეიძლება ილაპარაკოს. მაგრამ უნდა იცოდნენ, რომ არ გვეშინია. ახლა კი რით შეგვიძლია დაგეხმაროთ ისკანდერ? ბრძანეთ. ჩვენი შეთანხმება ნედიმე ჰანიმთან ჩაიშალა. ლეტოს ოჯახმა დანაპირები არ შეასრულა. ამიტომ ციხეში მყოფ თქვენს ადამიანს უთხარით აღიაროს, რომ რიзвან ლეტოს მკვლელობა ნედიმე ჰანიმა შეუკვეთა. დამლა ლეტოც თქვას? არა. ესე იგი ნარგის ჰანიმ შეეკარით. მასთან სხვა გარიგება მაქვს, მაგრამ თუ პირობას არ შეასრულებს, მაშინ დამლაც დაამატოს. იაჰიამ რა უნდა უთხრას ფიქრეთს, თუ ტირილს დაიწყებს. არიტირო ჯერ მხოლოდ დედა შენი დაზარალდა, მაგრამ მალე შენც დაზარალდები თქო. გაიგე, იაჰია? ისკანდერმა დროშა აღმართა. გავიგე ძმაო, გავიგე, მაგრამ ამას თუ გავაკეთებთ ისკანდერ ბეისთან გავსწორდებით. ნესიმს ვგულისხმობ. ასეა? ეს საკითხი დიდი ხნის წინ დაიხურა, ასე არ არის ისკანდერ? არა, მაგრამ ჯერ ნესიმის მოშორება არ გვეჩქარება. კაპიტანს არ შორდება, ამიტომ ყურადღებას ნუ მიიქცევთ. ასე სჯობს. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩემს ძმაზე ფიქრობ. რაღაც მეც გავიგე, შერიფ ბეი ჩამოვიდა? ჩამოვიდა. ქაანის და ზეინების მოწმე იქნება. იაჰია, ახლა ალბათ გითხავს, რისი მოწმე იქნებაო? ამბობს არ წავა, სანამ ქაანი და ზეინები არ დაქორწინდებიან. ესე იგი შერიფ ბეიმ ხალილ იბრაჰიმის საკითხი გადაწყვიტა? შერიფ ბეის ხომ იცნობთ? ხომ იცნობთ, არა? რა თქმა უნდა.
რადგან აქ არის მე და იაჰიაც ვესტუმრებით. შესაძლებელი იქნება? რა თქმა უნდა. კითხავ და მის მისამართს მოგწერთ. იაჰია, განცხადება პირველივე მოსმენაზე უნდა გააკეთოს. რა თქმა უნდა. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის. არ შეწუხდეთ. რა უნდა ვქნათ ძმაო? ნახოთ მოსმენა როდის გაიმართება ძმაო. თუ მალე მაშინ დანით დაჭრან, მაგრამ არ უნდა მოკვდეს. დროს მოვიგებთ მეორე მოსმენამდე. სახელმწიფოსთან ომი არ გინდა რა? მასთან ბრძოლა მაინც მოგვიწევს, მაგრამ არ ვიცით სახელმწიფოს ვინ წარმოადგენს, ამიტომ დრო უნდა მოვიგოთ. დრო ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია. ძმაო, გინდა რაღაც გითხრა? გისმენ, შენ ხომ არაფერს აკეთებ ისე თუ შემდეგ ნაბიჯს არ ხედავ? ეს ღვთის საჩუქარია. ხომ იცი არა? ამ საჩუქარს შენც გისურვებ, იაჰია. შენც გისურვებ. ღმერთ მაქნას. კაპიტანო, მე დამეყრდენით. უთხარი სტუმარი ხავთ და თავი დამანებე. გასაგებია? კარგი, კაპიტანო. იონოს, არცად წახვიდე და ალიჯანს უთხარი რომ აქ ვარ. თუ მკითხავს რატომ, კაპიტანო? უთხარი რომ იძულებული ვარ ნესიმის სიკვდილს გადავარჩინო. თუ პოლიციელები არ იქნებიან, საავადმყოფოსკენ მიმავალ გზაზე მოკლავენ. როგორც მიბრძანებთ, კაპიტანო? აიღე, პური და მაწონი იყიდე და ვინმეს ხელით გაუგზავნე. როგორც მიბრძანებთ, კაპიტანო? კეთილი იყოს თქვენი მოსვლა, კაპიტანო, რა პატივია. მიხარია თქვენი ნახვა. მობრძანდით, კაპიტანო, დაბრძანდით. გვეზელი საავადმყოფოში დავტოვეთ, რამე მოგვიმზადე. ძალიან გთხოვ. რა თქმა უნდა. ნუ შეწუხდებით. რას ამბობთ, ბატონო, ახლავე? ქალბატონო, მე მხოლოდ მაწონი და პური მეჭმევა. მართლა? ბიჭები ახლავე მომიტანენ. შენ წადი, მაინც რამე მოგვიმზადე. კაპიტანო, სახლში ყველაფერი გვაქვს. პურიც და მაწონიც. ბიჭები რატომ გაგზავნე? შენი აზრით აქ რამე შევჭამ, როცა არ ვიცი ეს ფული როგორი გზით იშოვენ ესიმ. გულს მდგენ, კაპიტანო. არავითარ შემთხვევაში. გმადლობ. ფერჰათი სად არის? მანქანაში თქვენ გელოდებათ. შენს რესტორანში მიდიხარ, ქაან? რომელ რესტორანში აიშე, რას გულისხმობ? საზეიმო ვახშამი აქვთ. სირცხვილი ხომ მათთვის უცხოა, ამიტომ ვიფიქრე შენც მიგიწვიეს. მამა სახლშია, სასიამოვნო საღამოს გისურვებთ. სასიამოვნო საღამოს გისურვებ. ასეთი სილამაზე რით დავიმსახურე? რით? ისევ შესანიშნავად შემხვდი.
კეთილი იყოს შენი შემოსვლა ჩემს ცხოვრებაში. გაგვიმარჯოს.